BMG TV-ზე ორ შაბათი საქმიანი დილის გამოშვებას ვაგრძელებთ. მე თათია ჩაფი ჩაძლევარ. ახალი სამუშაო კვირის კალენდარს და შესაბამისად BMG-ის გეგმებს უნდა გადავხედოთ ნიუსრუმიდან დღის ანონსით. მარიამ იზორია გვერდდება. მარიამ, დღეს რას ნახავს და წაიკითხავს BMG-ის მკითხველი და მაყურებელი ჩვენს მედია არხებზე? დილომშვიდობისა თათია, მივესალმები საქმიანი დილას მაყურებელს. ჩვენს ნიუსრუმში უკვე სამუშაო განწყობა და დღის განმავლობის ბაში მიეწოდებენ ჩვენს მკითხველს თუ მაყურებელს ძალიან საინტერესო მნიშვნელოვან ამბებს, როგორც BMG წერტილი, ასევე ჩვენი ტელეგადაცემების საშუალებით. დღის განმავლობაში 4 ეთერი დაეთმობა საქმის კურსს, მისი პროდიუსერი ნინო ტაბატაძე ჩვენთან ერთად იმყოფება და გაგვაცნობს თუ რა თემებს გაშლიან საქმის კურსის ეთერებით. ნინო, მოგესალმები დილომშვიდობისა. რა არის ის თემები, რაზეც საქმის კურსის ჟურნალისტები მუშაობენ? დილომშვიდობისა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. პირდაპირ უცხოური ინვესტიციები გამოქვეყნდა სულ ცოტა ხნის წინ, 64%-იანი კლება გვაქვს პირველ კვარტალში, რომელი ქვეყნებიდან ჩაიდო ინვესტიცია საქართველოში უცხოელი ინვესტორების მიმართ, რა დარგებში და რა მოლოდინები არის საერთოდ ბიზნესში, შემდეგ რაც საქართველო საკმაოდ ტურბულენტურ ზონაში არის და მათ შორის მთავრობის ხელისუფლების წარმომადგენლებს სანქციები აქვთ დაწესებული ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან სავიზო სანქციების გულისხმობა. ამ შემთხვევაში გარდა ამისა დღეს კონკურენციისა და მომხმარებლის უფლებების დაცვის ნაწილზეც ვისაუბრებთ, რას აკეთებს სააგენტო, რა ნაბიჯები არის გადადგმული სხვადასხვა მიმართულებით და რა არის მათ ფოკუსში, ამასაც დაგვითმობთ რა თქმა უნდა. ყურადღებას და პარლამენტში რამდენიმე მნიშვნელოვანი კომიტეტი არის დღეს, მათ შორის საპენსიო თემაზე იქნება განხილვა და ჩვენ შევწევით მოვიპოვოთ კომენტარები, როგორ აპირებს საპენსიო სააგენტო იმ დანაკლისების ამოღებას კომპანიებისა თუ ფიზიკური პირების მხრიდან, რომლებსაც საპენსიო შენატანები არ აქვთ განხორციელებული. მადლობა ნინო, წარმატებული ეთერი საქმის კურსს. როგორც ხედავთ, საქმის კურსი დღეს განმავლობაში მნიშვნელოვან ამბებს მიაწოდებს ჩვენს მაყურებელს. აქვე დაგიტოვებთ ქალების ნარატივის ანონს, რომელიც საქმიან დილას დასრულებისთანავე 11:30-დან 20 წუთზე იქნება პირდაპირ ეთერში. დღეს გადაცემის პირველ ბლოკში მასპინძლობთ კომპანია e-consulis დამფუძნებელს. ეს არის კომპანია, რომელიც მომხმარებელს სავიზო პროცესებთან დაკავშირებულ ყველა სერვისს სთავაზობს. მის შექმნის იდეიდან ამ დროინდელ საქმიანობამდე მოვიკითხავთ თითოეულ დეტალს. გადაცემის მეორე ბლოკში კი IT აკადემია სტეპის სიახლეზე ვისაუბრებთ. კომპანიამ გახსნა ახალი, ესე ვთქვათ, საშუალო ტექნოლოგიური სკოლა და ამ სიახლეზე, რა თქმა უნდა, დამფუძნებელთან ერთად ვისაუბრებთ ქალების ნარატივის ეთერში. მადლობა მარიამ. მარიამ იზორია საუბრობდა საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი ინდივიდუალურ სანქციებს სავიზო აკრძალვებს უწესებს ქართული ოცნების წევრებს, პარლამენტის წევრებს, ასევე სამართალდამცავებს თუ სხვა კერძო პირებს. სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერმა მეთიუ მილერმა 6 ივნისის ბრიფინგი საქართველოს საკითხებზე განცხადებით გახსნა. ამერიკის შეერთებული შტატები ისევ ღრმა შეშფოთებას გამოხატავს ქართული ოცნების ანტიდემოკრატიული ქმედებების ბოლოდროინდელი განცხადებებისა და რიტორიკის გამო. ეს ქმედებები რისკის ქვეშ აყენებს საქართველოს ევროპულ მომავალს და ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციას, ისევე როგორც ქართველი ხალხის სურვილს აცხადებენ ამერიკის შეერთებულ შტატებში. 24 მაის შეერთებულმა შტატებმა ოფიციალურად გამოაცხადა შეზღუდვები მათთვის, ვინც ზირს უთხრის დემოკრატიას საქართველოში. როგორი იქნება ცხოვრება სანქცირებული ხელისუფლების პირობებში? ამ თემაზე სასაუბროდ ლელოს წევრი დეპუტატი ანა ნაცრუშვილი უნდა შემოგვერთდეს პირდაპირ ხაზზე. დილომშვიდობის ანა, მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში, რას ნიშნავს ეს ყველაფერი ქვეყნისთვის, საქართველოსთვის, რამდენად დრამატული შეიძლება ლება იყოს სანქცირებული ხელისუფლების პირობებში ცხოვრება და რა გავლენა შეიძლება ამ ყველაფერმა იქონიოს საზოგადოებაზეც? პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან სავიზო სანქციების დაწესება, ეს არის საქართველოს დემოკრატიის მშვიდობის და სტაბილური განვითარების მხარდაჭერა და ვერცერთი ჩამოთვლილქაგან ვერ იქნება ქართული ოცნების პირობებში. ამიტომ არის ეს სანქციები, ეს არის პირველად დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში, როდესაც ამ ქვეყანას ყავს სანქცირებული ხელისუფლება და ძალიან ნათელი და ცხადია, რომ ამ ხელისუფლებით და ამ ტიპის ხელისუფლებით ვერც დემოკრატია გვექნება, ვერც მშვიდობა, ვერც სტაბილურობა, ვერც განვითარება, ვერც ევროკავშირი და რა თქმა უნდა ამერიკის შეერთებულ შტატებთან სანქციებზე არ არის აქ მხოლოდ საუბარი მოგახსენებად. აქ არის საუბარი სტრატეგიული პარტნიორობის ფუნდამენტურ გადახედვაზე. რაც არ უნდა დავუშვათ და ის რომ ეს არ უნდა დავუშვათ, ეს ძალაუფლება ახლა ამ მონაკვეთში რამდენიმე თვის განმავლობაში ხდება ქართული ხალხის ხელში. თუ არჩევნების გზით ხელისუფლება არ შეიცვლება, ყველასთვის ნათელი წარმოსადგენია რა მომავალი ელისი ქვეყანას. ეს არის
მძიმე საერთაშორისო იზოლაცია, არა მხოლოდ პოლიტიკური იზოლაცია, არამედ ეკონომიკური იზოლაცია, როდესაც თქვენ სიუჟეტშიც იყო ნათქვამი, ხო, პირდაპირ ინვესტიციები, განსაკუთრებით დასავლური ინვესტიციები, ანუ სუფთა გამჭვირვალე ფული, რომელიც მხოლოდ ფული კი არ არის, გარკვეული სტანდარტები მოაქვს მას, ხო? იგივე დასაქმების სფეროში სტანდარტები მოაქვს, ანგარიშვალდებულება მოაქვს და ასე შემდეგ, ამ ტიპის ინვესტიციებს ქვეყანა აღარ მიიღებს. Да, ай, წარმოვიდგინოთ, ხო, რომელი გონიერი ადამიანი, ვნებავთ ბიზნეს წრეებიდან, ვნებავთ პოლიტიკური წრეებიდან, დაიჭერს საქმეს ხელისუფლებასთან, რომელსაც სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე უფრო ძლიერი და გავლენიანი სახელმწიფო სანქციები აქვს. Арც ერთი. მოკლევადიან პერსპექტივაში ეს არის. აი მოკლევადიან პერსპექტივაში შეიძლება სახელმწიფოსთან არ დაიჭიროთ, თუმცა კერძობის ქვეყნისადმი ინტერესი რამდენად შეიძლება დარჩეს იგივე კერძო ინვესტორების. ვერ დარჩება ვერანაირად, იმიტომ რომ როგორც არ უნდა შევხედოთ პროცესს, კერძო ბიზნესი არ არსებობს ვაგონში, ხომ? კერძო ბიზნესი არსებობს კონკრეტულ კონტექსტში. და ეს კონტექსტი, რომელიც ქვეყანაში არის შექმნილი, რაც არ უნდა კარგი იყოს კონკრეტული ბიზნესმენი და მისი პროფაილი და მისი იმიჯი, თუ ის ოპერირებს ქვეყანაში, რომელიც ხელისუფლებაც არის სანქცირებული და რისთვის არის სანქცირებული, უმძიმესი საკითხებისთვის, ეს ნებისმიერი ბიზნეს წრეებისთვის და ნებისმიერი ინვესტორისთვის არის გზავნილი, რომ ამ ქვეყანაში ვითარება არის ძალიან არამდგრადი, ძალიან პრობლემური და სჯობს თავის ინვესტიცია წაიღოს სხვაგან. ეს რას ნიშნავს საქართველოს? თითოეული მოქალაქის ვერ ნახეთ, ვიწროთ რომ შევხედოთ, ახლა რა თქმა უნდა, იმსახურებს ეს ხალხი და ძალიან მძიმე ვითარებას ასახავს ის, რომ საერთაშორისო სანქციების ქვეშ მოექცნენ. აქ აუცილებლად ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ ამ ქვეყანაში ყველა სახელმწიფო ინსტიტუცია ჯიბეში რო არ ქონდეს პარტიას ჩადებული, ამერიკის სანქციები კი არ იქნებოდა საჭირო. ქართული მართსაჯულება მოკითხავდა ამ ადამიანებს პასუხს იმ უმძიმესი დანაშაულებისთვის, რაც ჩაიდინეს, მაგრამ ვინაიდან ყველა სახელმწიფო ინსტიტუცია პარტიული ინტერეს არის დაქვემდებარებული და დამოუკიდებლად და კონსტიტუციის ფარგლებში არც ერთი და ვერც ერთი აღარ ფუნქციონირებს, ამიტომ საერთაშორისო მეგობრების და პარტნიორების მხარდაჭერა სანქციების სახით, რა თქმა უნდა, დგება დღეს ეს რიგში და დადგა კიდეც. თუმცა რა მინდა ვთქვა, თუ ეს დიდხანს გაგრძელდა და თუ ვითარება არ შეიცვალა, ეს შედეგად თითოეული მოქალაქეს დააზარალებს. და ეს რომ არ მოხდეს, ამის ბერკეტი ჯერ არსებობს. და ეს ბერკეტი არის არჩევნები და საქართველოს თითოეული მოქალაქის მხრიდან აქტიური ნაბიჯების გადადგმა, არჩევნებში მონაწილეობა, სამოქალაქო ჯგუფების მხრიდან აქტიური ჩართულობა, პოლიტიკური პარტიების მხრიდან აქტიურობა, რომ შევძლოთ ამ დროში მივაღწიოთ შვიდობიან დემოკრატიულ ცვლილებას იმისთვის, რომ აქციების სუსხავი ეფექტი არ გავრცელდეს საქართველოს თითოეულ მოქალაქეზე. ამის სურვილი არავის არ აქვს, მათ შორის არც ჩვენ პარტნიორებს. ამიტომ ისინი ხას უსვამენ, რომ ეს არის პრევენციული სანქციები, რომლის არსი მათ შორის არის ის, რომ დაიცვას ოქტომბრის არჩევნები არადემოკრატი ხელისუფლებისგან. სხვა შემთხვევაში სავიზო შეზღუდვები, ეს არის ყველაზე მცირე. საუბარი არის უკვე ფინანსურ სანქციებზე, რაც დამერწმუნებით, რომ ნებისმიერი ადამიანისთვის, განსაკუთრებით ქართული ოცნების იმ წარმომადგენლებისთვის, რომლებიც ბიზნესში არიან აქტიურად ჩართული, არამხოლოდ საქართველოში, იქნება მომაკვდინებელი ეფექტის მქონე ეკონომიკურად და ბიზნესის თვალსაზრისით. ხო, საზოგადოების ნაწილს მათ შორის აქვს რაღაცა სიხარულის ყიჟინა, შეიძლება ითქვას, მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით, რომ შეიძლება ვიღაც დასანქცირდეს. რეალობაში ძალიან ძიმე იქნება ამ ყოლაფრის გავლენა, რისი წარმოდგენაც ამ დროისთვის შეიძლება არ ქონდეს თითოეულ ადამიანს, რა შეიძლება იყოს ამ ყოლაფრის გრძელვადიანი ფასი, როგორც პოლიტიკური, ისე ეკონომიკური ცხოვრების გადათარგმნილი. და ამიტომ არის საინტერესო ამ ნაწილში სამომავლო პერსპექტივაში შევხედოთ, სურათს, რა შეიძლება იყოს სავიზო რეჟიმის დაკარგვიდან თუ იმ მსხვილი პროექტების შეწყვეტიდან დასრულებული, რაც ამ დროისთვის ხორციელდება ამერიკელი და დასავლელი პარტნიორების დახმარებით. და ხათი აბსოლუტურად გეთანხმები, თუმცა ეს არ არის კრიტიკა მოქალაქეების მიმართ. მე ამიტომ აღნიშნე, ქვეყანაში, როდესაც ყველა ინსტიტუტი მოშლილია, მოქალაქეებს სჭირდებათ სამართლიანობის განცდა. ამიტომ ამ სანქციებმა გარკვეული სამართლიანობის განცდა გააჩინა მოქალაქეებში, რომ თუ ჩვენი პროკურატურა, თუ ჩვენი ანტიკორუფციული, თუ ჩვენი უსაფრთხოების სამსახურები არ მუშაობს, რომ შეაჩეროს და პასუხი აგებინოს ხელისუფლებას, რომელიც მიდის ხალხის ნების წინააღმდეგ და ფაქტიურად აწყობს კონსტიტუციურ გადატრიალებას,
ვიღაც მაინც არსებობს სამყაროში ძლიერი და გავლენიანი მეგობარი ამ ქვეყნის, რომელიც თავისი იურისდიქციის ფარგლებში გამოიყენებს ზომებს. აი ეს არის ეს ჯივილ-ხივილი, ამან გამოიწვია და მე აბსოლუტურად მესმის ადამიანების განწყობა და განცდა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ ეს არ გადაითარგმნება სანქცირებული არადემოკრატი ხელისუფლების ცვლილებაში ოქტომბერში, რა თქმა უნდა შედეგები იქნება მძიმე, მაგრამ აქვე მინდა მიგაქცევინოთ ყურადღება სხვა მოვლენებზე, რომელიც დარწმუნებული ვარ თქვენი მაყურებლისთვის განსაკუთრებით საინტერესოა, სადაც ჩანს რისთვის ამზადებს ქართული ოცნება ამ ქვეყანას, ხომ? ჩინური ინვესტიციის და ძალიან პრობლემური ისტორიის მქონე კომპანიის ხასგაუსვამ შემოსვა ანაკლიის პორტში, რაც რისი საპირწონია, ხომ? ეს პროექტი იყო საქართველოს და დასავლეთ შორის სტრატეგიული პარტნიორობის პროექტი, რომელსაც უნდა მოენიშნა საქართველოს სრულად ახალი ადგილი დემოკრატიულ სამყაროში, ახალი დანიშნულება. და ნაცვლად დასავლური ინვესტიციებისა, ნაცვლად სტრატეგიულ პარტნიორებთან ურთიერთობის კიდევ უფრო გამყარებისა, რისთვისაც ანაკლიის პროექტი იყო ძალიან მნიშვნელოვანი, დასავლური ინვესტიცია განიდევნა და ეს გაკეთდა განზრახ და მიზანმიმართულად ივანიშვილის და რუსეთის მხრიდან, მისი დაკვეთა შეასრულა ივანიშვილმა, შემოვიდა ჩინური ინვესტიცია, ხო? რომელიც სრულად გააკონტროლებს ვითარებას. ანუ ეს თავის მხრივ არის დიდი სურათის ნაწილი, რომელიც ამბობს, რომ საქართველოს ხელისუფლება ამ ქვეყანას ამზადებს იზოლაციისთვის დემოკრატიული სამყაროსგან, დემოკრატიული პარტნიორებისგან, იმ ხაზისგან, რომელიც ჩვენი კონსტიტუციით ჯერ კიდევ ფორმალურად გაცხადებულია და ვის კლუბში უნდა აღმოჩნდეთ, ავტოკრატის სახელმწიფოების კლუბში, რომლებს ვიც, ანუ მე არაფერი მაქვს ამ ქვეყნების საწინააღმდეგო, მათ თავრობები ყავთ ავტოკრატი და თავისივე მოქალაქეების უფლებების დარღვევის ხარჯზე ინარჩუნებენ პოლიტიკურ ორბიტაზე ვარ, შეიძლება ისქვა სამომავალი რაღაც ამ მიმართულებით მიდის. ძალიან არასწორ კლუბში აღმოჩნდით, სადაც დარწმუნებული ვარ საქართველოს არცერთ მოქალაქეს არ აქვს სურვილი, რომ ცხოვრობდეს ისე, როგორც ადამიანები ცხოვრობენ ირანში მაგალითად. და ცხოვრობენ ბელორუსში მაგალითად, სადაც სანქცირებული ხელისუფლებები ყავს, ამგვარ რუსეთში, სადაც სანქცირებული ხელისუფლებები ყავს ქვეყანას და მოქალაქეებისთვის იქ ცხოვრება არის უმძიმესი ყოველდღიური ბრძოლა, არა მხოლოდ აზრის გამოხატვის და სხვა უფლებებისთვის, არამედ სოციალური და ეკონომიკური თვალსაზრისით. ერთად მოგვიდინი, რამდენად არსებობს, რომ აშენდება ანაკლიის პორტი თუნდაც ამ რეალობაში? იცით, მე არ მჯერა, რომ ეს კომპანია შეძლებს ამ პროექტის განხორციელებას, იმიტომ რომ მას ძალიან პრობლემური ისტორია აქვს სხვა ქვეყნებში, სერიოზული დარღვევები და თვითონ ეს კომპანიაც იყო სანქცირებული შტატების მხრიდანაც და საერთაშორისო ორგანიზაციებთანაც, მას აქვს ძალიან ცუდი რეპუტაცია. თუმცა აქ პრობლემა რა არის? აქ პრობლემა არის ის, რომ ანაკლიიდან განიდევნა დასავლური ინვესტიცია. ანუ განიდევნა დასავლეთი, რაც არის აი ამ დიდი სურათის ნაწილი, რომ ჩვენ მოვექცეთ საერთაშორისო იზოლაციაში. ხა საქართველოს თითოეული მოქალაქისთვის ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ არ შეიქმნება ღირსეული სამუშაო ადგილები, სადაც ადამიანს ექნება ნორმალური ხელფასი და სოციალური დაცვა და უფლებების დაცვა დამსაქმებლიდან. ეს ნიშნავს იმას, რომ ამ ქვეყანაში ის ახალგაზრდები, რომლებიც თანამედროვე განათლებას ეზიარნენ ამ ქვეყანაში თუ სხვა ქვეყნებში და აქ უნდათ თავიანთი ნიჭი და უნარი განახორციელონ, იძულებული იქნებიან დატოვონ ეს ქვეყანა, რაც ნიშნავს იმას, რომ საქართველოსთან კანონის ფარგლებში მომუშავე, გამჭვირვალე, ანგარიშვალდებული ბიზნესები საქმეს აღარ დაიჭერენ და რაც ნიშნავს იმას, რომ ქვეყანას შეექმნება ძალიან მძიმე ეკონომიკური და კიდევ უფრო მძიმე, დღესაც ხო ძალიან მძიმეა, ნახევარ მილიონზე მეტი ადამიანი სოციალური დახმარების ამბარაყავს ხელისუფლებას და გონია, რომ რაღაც კარგს აკეთებს ამით, როცა ნაცვლად იმისა, რომ ადამიანებს სწორად მუშაობდეს და ეხმარებოდეს, რომ გამოვიდნენ სიღარიბის ამ საშინელი სპირალიდან, ისეთ პოლიტიკას ატარებს, რომ მუდმივად სიღარიბის სპირალში დარჩეს და მუდმივად ხელისუფლების დაკრულზეც ეკვა იძულონ მერე ათობით ათას ადამიანს. ეს საშინელი პოლიტიკა, ამის დაშვება არ შეიძლება. ამიტომ მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ძალიან ბევრი პრობლემა არის, ძალიან ბევრი ცუდი კანონი, ცუდი ნაბიჯი, იგივე საპენსიო ფონდთან დაკავშირებული მიმდინარე მოვლენები, მაგრამ ეს ყველაფერი არის ერთი დიდი სურათის ნაწილი. და თუ ჩვენ გვინდა და დადასტურებულია, რომ გვინდა
საქართველოს მოქალაქეების აბსოლუტურ უმრავლესობას უნდა ცხოვრობდეს საქართველოში და არ უნდა დაბრუნდეს რუსეთში. საქართველოს მოქალაქეების აბსოლუტურ უმრავლესობას უნდა ცხოვრობდეს ევროკავშირში, რაც ნიშნავს სტაბილურ დასაქმებას, რაც ნიშნავს ღირსეულ პენსიას, რაც ნიშნავს ახალგაზრდებისთვის ასპარეზის მიცემას და არა ქვეყნიდან გაქცევის იძულებას, მაშინ შესაძლებლობა რომ შეიცვალოს ხელისუფლება და შეიცვალოს დემოკრატიული მექანიზმით და გარანტირებული იყოს მშვიდობიანი და სტაბილური ცვლილება, ეს არის არჩევნების გზი. ჩვენ ლევან მივიჩნევთ, რომ ეს არის ის სწორი გზა, რომელიც ქვეყანას ჭირდება. მადლობა ანა. უსაფრთხო ცვლილება განხორციელდეს. უსაფრთხო ცვლილება ბიზნესისთვის, უსაფრთხო ცვლილება მოქალაქეებისთვის და საერთო ჯამში უსაფრთხო ცვლილება ამ ქვეყნისთვის და მისი ევროპული მომავლისთვის. მადლობა ანა ნაცლიშვილი, ლელოს წევრი დეპუტატი, პასუხობდა საქმიანი დილის კითხვებს.